დღეს ზუსტად 8 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ამოქმედდა. ყველა მძევალი გათავისუფლებულია. ისრაელის ძალები კვლავ ღაზაში იმყოფებიან, მაგრამ ჰამასი უარს ამბობს განიარაღებაზე. დღესაც კი როცა მოლაპარაკებები კაიროში გრძელდება. თქვენი აზრით, რა მიმართულებით განვითარდება მოვლენები აქედან მოყოლებული ღაზის სექტორთან დაკავშირებით? ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ფაქტობრივად ჩიხში ვართ. ვგულისხმობ ნიკოლაი მლადენოვი, მშვიდობის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი. რამდენიმე რაუნდის მოლაპარაკებებს მართავს ჰამასთან შუამავლების დახმარებით, თუმცა ნამდვილად არ ვიცი ეს თუ დაეხმარება. მაგრამ ის ამას აკეთებს, რამდენიმე შეხვედრა უკვე გამართა მათ შორის ამ კვირაში კაიროში. აქედან არაფერი გამოვიდა, რადგან ჰამასი მათი თვალსაზრისით არ არის მზად რომ იარაღზე უარი თქვას. ეს მათთვის გადარჩენის ერთადერთი გზაა. იცი, როგორც მაქს ვებერმა თქვა წლების წინ, გასულ საუკუნეში, ძალადობის მონოპოლია. თუ იარაღი არ გიჭირავს, ვერ შეძნებ გააკონტროლო, რა ხდება ღაზაში. და როგორც კიდევ ერთხელ ისლამური წინააღმდეგობის ორგანიზაცია, კიდევ ერთხელ ჩანს, იცი, ყველა წერტილი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. მათი გადარჩენის ერთადერთი გზა არის იარაღის ხელში შენარჩუნება და ღაზას კონტროლი. თუ ისინი მზად იქნებოდნენ, იცი, განიარაღების, იარაღის, ჩამოთმევის და ასე შემდეგ მიღებისთვის, ეს ნიშნავს, რომ ჰამასი ვერ გადარჩება. და ჰამასი დროს იგებს, რადგან ჰამასი რასაც აკეთებენ, ამბობენ, არ ვიცით რა მოიტანს ხვალინდელი დღე. შეიძლება ხვალინდელი დღე უკეთეს მოიტანს, ვიდრე დღეს არის. და სხვათა შორის ისინი ჩრდილოეთითაც იყურებიან, რა ხდება ლიბანში. მათ ნახეს, 2025 წელს ისრაელმა ლიბანში რაც უნდოდა ის გააკეთა. და ეხლა ჩრდილოეთში დაძაბული სიტუაცია და ეს უკვე სხვა თამაშია. ასე ფიქრობენ ისინი. ღმერთმა იცის რა იქნება ხვალ. შეიძლება უკეთესი იყოს. ჰეზბოლას გვერდით ირანელები ჰყავს. ჰამასი არ პასუხობს, ან ირანი არ პასუხობს დარტყმებს ღაზის სექტორში. ვეთანხმები, რომ თუ ეს შეიცვლება, ეს სრულიად შეცვლის თამაშის წესებს. მაგრამ რასაც თქვენ ამბობთ და ვეთანხმები იმ აზრს, რომ წარმოუდგენლად ჩანს, ჰამასი უარს თქვას თავის უკანასკნელ ბერკეტზე, იარაღზე და დათანხმდეს განიარავებას. მაგრამ ომის დასაწყისში ან ომის დროსაც კი შეუძლებლად ჩანდა იმის წარმოდგენა, რომ ჰამასი დათანხმებოდა მძევლების გათავისუფლებას. მაგრამ მაინც ასე მოხდა. მაშ არსებობს რაიმე იმედი განიარაღებისთვის, მიუხედავად იმ გასაგები შეშფოთებისა და პესიმიზმისა, რაც განსაზღვრავს ამჟამინდელ ვითარებას. დიახ, იცით, ერთადერთი გზა, რომელსაც მე ვხედავ, რომ ეს შეიძლება მოხდეს, არის ის, რასაც მე პარტნიორის შეძვრას უწოდებ. კარგი, კიდევ ერთხელ მე უბრუნდები ბრძოლის პარტნიორს, ალტერნატივას. რადგან თუ ცოტა უკან დავიხევთ, ჩვენ გამოვკვეთოთ ეს ორი პოზიცია, ისრაელი და ჰამასი, თითოეულისთვის. შეხედეთ მის პარტნიორს, მის ალტერნატივას. და ის ამბობს, რომ ეს ბევრად უფრო მინზიდველია, ვიდრე შეთანხმებაზე წასვლა. რადგან ისრაელი საკმაოდ მარტივად ამბობს, მინდა დავწუნდე, რომ თანმიმდევრობა იქნება განიარაღება, დეკომისიონირება, ჰამასის შესაძლებლობების დაშლა და მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ აღდგენაზე. ჰამასი, როგორც თქვი, პირიქით ამბობს, ისინი საკმაოდ კარგად აცნობიერებენ, რომ იარაღის დაჭერაზე არიან დამოკიდებული. თუ ჰამასი გაიგებს მაგალითად, რომ ამერიკელები მოგცემენ ნებართვას შესაძლებლობას დაუბრუნდეთ იდეაში, რომ ისრაელის თავდაცვის ძალები დაბრუნდნენ ომში და ეს მართვაც იქნება რაღაც მხარი, შეიძლება რაღაც შეირკეს მათ ბეთმენსა და თქვან, კარგი, უნდა წავიდეთ კომპრომისზე მაინც და დავიწყოთ რაღაც სახის განიარაღება. თუმცა უდავთქვა, ეს ყველაფერი კალბი იქნება. ჩვენ ნამდვილად ვერ ვივარაუდებთ, რომ ჰამასი უარს იტყვის თავის იარაღზე. ეს იქნება ჰამასის დასასრული როგორც ისლამური ორგანიზაციის და ასევე საფრთხე მათი სიცოცხლისთვისაც. მაგრამ მეც ასე ვფიქრობდი, ესეც ისა, რასაც ხალხი ამბობდა ტყვეების გათავისუფლებაზეც და ეს მაინც მოხდა. ხო, რა შეიცვალა ჰამასში? თავიდან თქვეს, რომ ტყვეებს არ გაათავისუფლებდნენ და ბოლოს მაინც დათანხმდნენ ამას. აბა, რა შეიცვალა იქ, რამაც ტყვეების გათავისუფლება გამოიწვია? და შეიძლება იგივე ზეწოლა იქნეს გამოყენებული, რომ იძულებულნი გახდნენ განიარაღდნენ. რა შეცვლიდა, რა შეცვალა სიტუაცია, იყო ორი მთავარი რამ სხვა ბელ ფაქტორს შორის. პირველ რიგში, იეხია სინვარი ცოცხალი არ იყო. თუ იეხია სინვარი ცოცხალი ყოფილიყო, არ ვარ დარწმუნებული, რომ შედეგები ისეთივე კარგი იქნებოდა, როგორც იყო, რომ ჩვენ შევძელით ამ ყველაფრის ნახვა. ეს ერთი რამეა. მეორე რამ, რაც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, თუ მომავალს უყურებთ, არის ის, რაც ამერიკელებმა გააკეთეს შუამავლებთან, განსაკუთრებით ყატართან და თურქეთთან. რადგან მათ აქვთ დიდი გავლენა თურქეთს და ყატარს ჰამასზე. ამიტომ მათ გააგებინეს, რომ ჩვენ გვინდა შეთანხმება. და ეს არის თქვენ გაქვთ თქვენი ინტერესები, რა თქმა უნდა, არავინ არაფერს აკეთებს საკუთარი ინტერესის გარეშე, მაგრამ როცა შუამავლებმა თავიანთი ინტერესები გაიგეს, ეს უკვე სხვა რამ იყო. და როცა ამას დაუმატეთ ისიც, რომ იასინი აღარ იყო ცოცხალი
და განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მუჰამედ სინვარიც მოკლეს. და ჩვენ უბრალოდ დავსჭით ალზაითუნ ჰადადთან, რომელიც ისეთი დიდი ლიდერი არ არის. ამ პირობებში ამ შეთანხმების მიღწევა ბევრად უფრო ადვილი იყო. ამიტომ გეთანხმებით, რომ ჰამასზე ზეწოლის გასაღები დოხასა და ანკარაშია, მაგრამ მათ ეს ზეწოლა მთელი პროცესის განმავლობაში არ გამოიყენეს. ეს ბევრად მოგვიანებით მოხდა. ამიტომ იმისთვის, რომ დოჰასა და ანკარას ჰამასზე ზეწოლისკენ წაახალისო, ან ლეგიტიმური სტიმული მისცე, გასაღები ისევ ვაშინგტონში ბრუნდება. ზუსტად. როგორც მოლაპარაკე, დაინახეთ თუ არა ცვლილება იმ ზეწოლაში, რომელსაც ვაშინგტონი ახორციელებდა ქარან დოჰაზე. რამაც დაარწმუნა ისინი, რომ ჰამასზე ზეწოლა უნდა განეხორციელებინათ და ტყვეების გათავისუფლება ეძალებინათ. დიახ, ეს იყო განსხვავებული ზეწოლა და განსხვავებული მცდელობა, რომ გაეგებინათ მათთვის თუ რა სტიმული ჰქონდათ ვაშინგტონის დახმარებისთვის, რომ შეთანხმებამდე მისულიყვნენ. რადგან იცით, როცა ლექციებში ვსაუბრობ მოლაპარაკებებზე, ყოველთვის უსვამ ხაზს სამ ძირითად საყრდენს, რომელზეც ნებისმიერი მოლაპარაკების შეთანხმება დგას. ნდობა, ინტერესი და ფასი. რჩევა, ნდობა, ინტერესის ფასი. ხანდახან ასე ვამარტივებ ძალიან რთულ პროცესებს. და როცა მონაწილეებს, მოთამაშეებს, მედიატორებს აგრძნობინებ, რა არის მათი ინტერესი ამ შეთანხმებაში, რას იღებენ ვაშინგტონისგან მაგალითად, ეს შეიძლება მთლიანად შეცვალოს და გადაადგილოს მთელი შეთანხმება. და ეს არის ის, რაც ეხლა რეალურად არ ხდება. მათ ნიკოლაი მლადენოვს აძლევენ საშუალებას, რომ სცადოს, იცით, რაღაც გამოსავალი მოიტანოს, რადგან გონია, რომ ახლა ყურადღება ირანსა და ლიბანზეა გადატანილი. ახლო აღმოსავლეთში ახლა ძალიან ბევრი პრობლემაა და სხვათა შორის ჰამასი ამით სარგებლობს. ხო, ისინი ცდილობენ დარჩნენ, იცით, ომის ზღვარს ქვემოთ. და ამას ისინი იმიტომ აკეთებენ, რომ ისევ პარტიზანულ ომზე გადაერთნენ. მაგრამ მე ვამბობ, თუ მოლაპარაკებებზე დაბრუნდებით, აქ უნდა დარწმუნდეთ, რომ შუამავლებს აქვთ мотиваცია, რომ ეს საკითხი გადაწყვიტონ. ამჟამად ანკარას არ აქვს ამის мотиваცია. პირიქით, შეხედეთ, რას თქვა ერდოღანმა დღეს ისრაელზე, ნეთანიაჰუზე, რას ვაკეთებთ ლიბანსა და სირიაში. ეს უბრალოდ აჩვენებს, რომ არანაირი ინტერესი არ არსებობს. პირიქით. ამ საკითხს იმიტომ უსვამ ხაზს, რომ ეს დინამიკა მანამდეც არსებობდა, სანამ ძევლები გაათავისუფლებდნენ. მაგრამ შემდეგ თითქოს ზეწოლა ვაშინგტონიდან გადავიდა და კაიროზეც და დოხაზეც, რომ გაეთავისუფლებინათ ძევლები. მაშ რა იყო ეს ზეწოლა? ეს იყო ცვლილება ამერიკის ხელისუფლებაში. გონიათ უნდა შეგახსენოთ, იცით, ჩვენ დიდი ხანი ვაწარმოებით მოლაპარაკებებს ბაიდენის ადმინისტრაციასთან და მათ სხვათა შორის ყველაფერი გააკეთეს, რაც შეეძლოთ, რომ შეთანხმება მიეღოთ. და ყველაფერი ძალიან სწრაფად შეიცვალა, როცა ტრამპი მოვიდა ხელისუფლებაში. თუ დაუბრუნდებით დასაწყის ტრამპის ქცევას მოლაპარაკებების დროს, იცით, ის იყო არაპროგნოზირებადი. არ გინდა რომ ტრამპი გაგიბრასდეს. იცით, ყველაზე ძლიერი ადამიანი დედამიწაზე. ეს იყო უზარმაზარი ცვლილება. და შუამავლებს ეს ესმით, იცით, ანკარას ესმის, ყმის, კატარს ესმის, სხვათა შორის კატარს ძალიან კარგად ესმის. პრეს როდესაც ის ძალიან ანკარაში, ძალიან მოდიშს იხდის. კატარი ეხლა ძალიან ფაქიზ მდგომარეობაშია ომის დროს, იმის გამო, რასაც ირანიდან იღებს.